მოგესალმებით მეგობრებო, მოგეკითხათ დიდი სიყვარულით ყველას და მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ ხართ ჩემთან, ხართ ამ არხზე, თქვენი უკუკავშირი, კომენტარები, მოწონებები ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ბალანსისთვის ძალიან გვჭირდება ორივე მხარეს, ამიტომ გთხოვთ აქტიურად, რომ მე კვლავ მქონდეს სტიმული, კვლავ გაგანებივროთ ახალი გაშლებით. დღეს კი მინდა შემოგთავაზოთ გაშლა, რა გაგახარებთ სულ მალე. მოდი ვნახოთ, რა გაგახარებთ სულ მალე. გავაკეთებ ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი იყოს და მეორე ვარიანტი. ორ ვარიანტად გავაკეთოთ. პირველი იქნება ამეთვისტო, მეორე მისტიური ლაბრადორიტი. აბა კონცენტრირდით, აირჩიეთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი, პირველი, მეორე და დავიწყოთ. პირველებო, მოგესალმებით, ამეთვისტო ვინც აირჩიეთ და თქვენ რა გაგახარებთ სულ მალე. მეგობრებო, თქვენ ახლა შეიძლება გენატრებად წარსულის მოგონებებით ცხოვრობთ. შეიძლება თქვენი ადამიანი თქვენზე გაბრაზებულია და აქ ნათლად ჩანს ეს, მაგრამ თქვენ გაგახარებთ ის, რომ აი ამ ადამიანისგან მიიღებთ აღიარებას, თქვენი ქალურობით, თქვენი მოთმინებით, თქვენი ძალიან დიდი სიბრძნით აუცილებლად მიიღებთ იმას, რაც თქვენ გსურთ. თუმცა შეიძლება ახლა თქვენ ცხოვრებაში დაძაბული ვითარებაა თქვენს პარტნიორთან შორის, მაგრამ რის იმპერატრიცები ხართ, რომ თქვენ არ მიიღოთ სასურველი. მოდი ვნახოთ, რა გაგახარებთ სულ მალე. სულ მალე სწორედ დატრიალდება ბედის ბორბალი და აი იმ პერიოდიდან, როდესაც თქვენ განაწყენებული იყავით, ცოტა პატარა პაუზის შემდეგ შემოbrunდება სიტუაცია, ცოტა ხანს გაჩერდება, ცოტა ხანს ორივეს გააგივლით აი ეს ბრაზის ენერგიები. ამ ადამიანს მინდა გითხრათ, რომ გული აქვს ნატკენი, თქვენც ალბათ გულნატკენი ხართ, შეიძლება ეს ისმრებით კიდეც, ან თქვენ ხედავთ ხშირად ამ ადამიანს სისმარში, რა გაგახარებთ. მაგრამ მეგობრებო, იცოდეთ, რომ ამ ადამიანისთვის თქვენ მზესავით ხართ, მაინც მზესავით ათბობთ, როდესაც ახსენდებით. პირველ წუთებში შეიძლება სიბრაზე მოდიოდეს მასთან, მაგრამ როდესაც აი ეს წამიერი სიბრაზე გადაულის, ათბობს თქვენი არსებობა, ისიც კი ახარებს, რომ სადღაც იგულებით მას, თქვენ გაგახარებთ სწორედ რა გაგახარებთ. კი, ეს ადამიანი ალბათ სულ მალე მოვა თქვენთან და თქვენ სწორედ ეს გაგახარებთ. პირველ რიგში შეიძლება მიიღოთ წერილი, SMS-ი, ან ზარი იყოს მისგან, მაგრამ თქვენ ძალიან გაგახარებთ მასთან კომუნიკაცია და ეს საჯარო გაშლა ყველას არ ეხება, იცით, და ზოგიერთ თქვენგანთან კი შეხვედრა მოსალოდნელი. პირად კონსულტაციაზე კი შეგიძლიათ პირადში დამიკავშირდეთ, დაგემშვიდობებით პირველებს და მოდი ვნახოთ მეორე ვარიანტს, რა გაგახარებთ. სულ მალე რა გაგახარებთ მეორებო.
რაღაც არჩევანის წინაშე, სადაც იდექით მეგობრებო, რაღაცის გაშლება არ გინდოდათ, თითქოს გინანებოდათ ეს ყველაფერი რომ გაგეშვათ, არ ვიცი, შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ეს იყოს ფინანსური კეთილდღეობა და ცოტა სტაგნაცია გქონდათ ფინანსურ საკითხებში და ეხლა ფულის დაზოგვის რეჟიმში იყავით გადასული და უფრთხილდებოდით თქვენს ფინანსებს. მაგრამ აი ეს პერიოდი აუცილებლად გაივლის და თქვენ ემოციური სისავსის პერიოდი გელით. თქვენ გაგახარებთ ის, რომ შეიძლება კონკრეტულმა ადამიანმა გააკეთოს არჩევანი თქვენზე, ვერ გაგიმეტოთ დასაკარგავად, არ ემეტებოდეთ, რომ დაგკარგოთ და განახლდეს თქვენ შორის აი ეს გრძნობები და ემოციები. თუ არ გყავთ პარტნიორი და მარტო ხართ, მაშინ თქვენს ცხოვრებაში შეიძლება შემოვიდეს ახალი სიყვარული, ახალი ემოციები, თავბრუ დამხვევი და ძალიან ლამაზი. ნახოთ, კიდევ რა გაგახარებთ? კი, ნამდვილად მოდის მამაკაცი, ნამდვილად მოდის ემოციებით სავსე, მამაკაცი, რომელიც თავს იკავებდა აქამდე, რომ გამოსულიყო კონტაქტზე. შეიძლება სულაც ეს გრძნობების დასაწყისია ნამდვილად და არ იცოდა თქვენამდე როგორ მოსულიყო, მაგრამ ეს ადამიანი თავისი გრძნობებით, ემოციებით მოდის თქვენთან, ის გამოგიტყდებათ თავის გრძნობებში და ემოციებში ნამდვილად. შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი სადღაც გაემგზავროთ და იქ შეხვდეთ ახალ სიყვარულს. რა გაგახარებთ? ეს ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენს ცხოვრებაში, ლიდერული თვისებებით შემკული მამაკაცია, ძალიან ქარიზმატული, ძალიან მომხიბვლელი, სიმპათიური და ამავე დროს ძალიან იმპულსური, ვნებიანი და თქვენ ამ მამაკაცში აუცილებლად თქვენ თავს შეიცნობთ. რაღაც თვისებები, ტემპერამენტი გექნებათ ერთნაირი და აი ის ქიმია, რაც გალს და მამაკაცს შორის უნდა იყოს, ნამდვილად იქნება, ის ცეცხლი იქნება თქვენ შორის. და აი ეს მარტოობის პერიოდი თქვენს ცხოვრებაში ნამდვილად სრულდება. გილოცავთ, საკმაოდ კარგი ვარიანტი იყო ორივე, მე კი თქვენ გელით შეტყობინებებში, როგორ მოგეწონათ, ნახოთ ეს გაშლა დროებით, გემშვიდობებით.